ახალი დემოკრატების წარმომადგენელი თეა წულუკიანია. ქალბატონო თეა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ქალბატონ თეა, პოლიტიკური პარტიების რეიტინგი ოპოზიციიდან პირველმა დღეს თქვენმა პარტიამ გაავრცელა. საინფორმაციო სააგენტოები, აი კონკრეტულად თქვენზე დაყრდნობით წერდნენ, რომ თავისუფალ დემოკრატებს მოსახლეობის 35% უჭერს მხარს, რაც ენდიევის ოფისმა სულ ცოტა ხანში კატეგორიულად უარყო. რამ გამოიწვია ეს გაუგებრობა? მოგესალმებით და მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია ვიყო მიწვეული როგორც ოპოზიციის წარმომადგენელი ნაციონალურ არხზე, რომელიც ფარავს მთელს ჩვენს ქვეყანას. რაც შეეხება დღეს გავრცელებული ინფორმაციას, მართლაც NDI-ის ოფისმა უარყო 35%-თან დაკავშირებული ინტერპრეტაცია, ისევე როგორც ნაციონალური მოძრაობის მიერ გავრცელებული 60%-თან დაკავშირებული მათი რეიტინგის შესახებ ინფორმაცია. ჩემს პარტიას რაც შეეხება, მე ძანდებოდი ჩემს თანამებრძოლებთან ერთად NDI-ის ოფისში დღეს დილით და ვადასტურებ, რომ 35% ეს რიცხვი არსებობს. რაც შეეხება მის ინტერპრეტაციას, ეს რიცხვი ჩვენ გვაყენებს მესამე ადგილას და ეს ის რიცხვია, რომელსაც სოციოლოგიურ კვლევაში ქვია ერთგულების ხარისხი. ეს ის რიცხვია, რომელიც აჩვენებს მხარდამჭერთა რაოდენობას, ვინც ამბობს, რომ თქვენს მეტი, თავისუფალი დემოკრატების მეტი, ჩვენ ხმას არავის არ მივცემთ. ამას ვამბობდი მე დილიდან, ეტყობა რაღაც სოციოლოგიურ ციფრებთან დაკავშირებით მოხდა ჩემსა და ჟურნალისტებს შორის რაღაცა ტიპის უზუსტობა ან გაუგებრობა, მაგრამ ვადასტურებ, ეს ციფრი არსებობს, ჩვენ მესამე ადგილზე ვართ ერთგულების ხარისხით ჩვენი მხარდამჭერების მხრიდან. კაბატონთია, აი თუ შეიძლება მითხარით კვლევის ამ შეკითხვაზე, დღეს რომ არჩევნები ჩაატარდეს, ვის მისცემდით ხმას, მოსახლეობის როგორი მხარდაჭერა მოიპოვა თქვენმა პარტიამ? ის შედეგები, რაც ჩვენ ვიხილეთ, ეს გახლავთ მთლიანობაში 8%, რომელიც თავისუფალ დემოკრატებს, ჩვენს პარტიას აყენებს პარტიებს შორის მეოთხე ადგილზე, წინ არის სამი სხვა პარტია, მათ შორის ის პარტია, რომლის წარმომადგენელიც ჩემს წინ გამოდიოდა თქვენს წინაშე, მაგრამ ჩვენს წინ და აგრეთვე ბევრი დანარჩენი პარტიების წინ, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის შემდეგ არის ისეთი პასუხები და ეს მოიცავს დაახლოებით 40%, როგორიც არის არ ვპასუხობ შეკითხვას, არ ვიცი ან ჯენარ გადამწყვეტია. თქვენ გულისხმობთ იმას, რომ პირველად არჩევანში 3% იგულისხმება, ხოლო უკვე მეორად არჩევანში 5%. მე გეუბნებით მთლიან პროცენტს, დიახ. ანუ თქვენ შეაჯამეთ ეს პროცენტი. მთლიანი პროცენტია შეწონილი, რასაც ქვია სოციოლოგების ენაზე. ქალბატონ თეა, ოპოზიციის გარკვეული ნაწილი დღეს აცხადებდა, რომ აი ამ რეიტინგებს არ ენდობა და აი ამ შედეგებს არ ენდობა. თქვენს პარტიას როგორი დამოკიდებულება აქვს ამ მონაცემებზე? ჩვენ ჯერ კიდევ გუშინ, სანამ პარტიებთან დაკავშირებული რეიტინგები გახდებოდა ცნობილი, განვაცხადეთ თავისუფალმა დემოკრატებმა, რომ NDI-ის როგორც ინსტიტუტის მიმართ გვაქვს სრული ნდობა, აგრეთვე იმ პროფესიონალების მიმართაც, რომლებმაც ეს კვლევა ჩაატარეს. აქედან გამომდინარე, ძნელი არენდო ამ შედეგებს. ამ შედეგებს ძნელია, მე ვიტყოდი, გამორიცხულია, ხასფუს ვამ, გამორიცხულია არენდო, თუნდაც იმიტომ, რომ ეს კვლევის შედეგები აჩვენებს, რომ გამოკითხულთა დაახლოებით 3000 ადამიანი იქნა გამოკითხული, მათთვის პირველი საყვარელი ადამიანი საქართველოს პატრიარქია, ძნელია ამას არენდო. აგრეთვე ძნელია არენდო ამ კვლევებს იმის გამო, რომ გამოკითხულთა ძალიან დიდი უმრავლესობა ამბობს, რომ უკმაყოფილოა მართველი გუნდის პოლიტიკით იმ სამ უმნიშვნელოვანეს თემაში, როგორიც არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, ინფლაცია და დასაქმების პრობლემა. თქვენი პარტიისათვის რამდენად მისაღებია ის შედეგი, რაც დადო დღეს NDI-მ და აპირებ თუ არა პრიორიტეტების გადახედვას სამომავლოდ? ჩვენთვის ეს შედეგი არის კარგი ამბავი, რადგან ოქტომბრის მაჩვენებლებით, რომელიც ჩაატარა, კვლევა ჩაატარა, თქვენიც ის არის მეორე ამერიკული ინსტიტუტი, IRI, იგივე მაჩვენებელი ჩვენი პარტიის იყო 1%. აქედან გამომდინარე არის ძალიან სწრაფი, სულ რამდენიმე თვეში ჩვენი პარტიისთვის სწრაფი და სტაბილური ზრდა მხოლოდ 4-5 თვეში. რაც შეეხება პრიორიტეტ, ამიტომ ეს არ შეიძლება არ იყოს კარგი, ხომ, ლოგიკურად რომ ვიმსჯელოთ. რაც შეეხება პრიორიტეტებს, ეს კვლევები აჩვენებს, რომ ჩვენი კრიტიკა ხელისუფლებისადმი იყო აბსოლუტურად ადეკვატური, რადგან მოსახლეობას აწუხებს ზუსტად ის პრობლემები, რაზეც ჩვენი ლიდერი ირაკლი ალასანია და ჩვენი მთელი პარტია
თავისუფალი დემოკრატები საუბრობთ განუწყვეტლივ, ეს გახლავთ სოფლის მეურნეობის პრობლემები, დასაქმების პრობლემა, ინფლაცია, ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა და რაც შეეხება ისეთ პრობლემას, როგორც არის სასურსათო, ერთი მაგალითი რომ ავიღოთ უფრო კონკრეტული, სასურსათო დამოუკიდებლობა, ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი, გამოკითხულთა დიდი ნაწილი, თუ ვიტყვით რომ ეს ნიმუში მოსახლეობისა, მთელი მოსახლეობის არის გამოხატავს, მიიჩნევს რომ არასაკმარისად ვაწარმოებთ იმ პროდუქტს, რომელსაც მოვიხმართ, ანუ არ გვაქვს საკმარისი სასურსათო დამოუკიდებლობა. და მესამე სფერო, სამეულში მოხდა ის სფერო, რომელშიც ჩვენი პარტია, ერთ-ერთი წამყვანი პარტია, რომელიც ითხოვს რეფორმას, ეს გახლავთ საარჩევნო რეფორმა, 31%, ეს მესამე, ასე ვთქვათ, უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც საარჩევნო თემა შემოდის მესამე ადგილზე სასურველ რეფორმებში. 31% ჩვენი მოსახლეობის მიიჩნევს, რომ საარჩევნო რეფორმა აუცილებლად უნდა ჩატარდეს, რადგან განახლებას და გადახედვას არ აპირებთ, როგორც ჩვენი პრიორიტეტების ღებას ვაპირებთ და ეს ის პრიორიტეტებია, რომლებიც ადასტურებს, რომ ხელისუფლების პოლიტიკისადმი, არასწორი, არაკომპეტენტური და უპასუხისმგებლო პოლიტიკისადმი ჩვენი კრიტიკა იყო ადეკვატური, ამიტომ ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია გავაბრძელოთ. თქვენთანაც აქვთ შეკითხვა მომბი სტუდიიდან წამყვანებს და მათ მოუსმინეთ რა აინტერესებთ. ქალბატონო თეა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ქალბატონო თეა, თქვენ რამდენჯერ მიახსენეთ უკვე სფერო დასაქმება და NDI-ის პირველი ეტაპის შედეგებში მოსახლეობამ პრიორიტეტად სწორედ დასაქმება დაასახელა. აი თქვენ პარტია თუ აცნობიერებს მაგალითად ამ პრობლემას და რას აკეთებს ამ მიმართულებით? ძალიან საინტერესო შეკითხვა. ჩვენი პარტია მუდმივად ამბობდა, რომ არის საქართველოს ეკონომიკაში სფეროები, რომელიც უნდა რომელშიც მართულმა გუნდმა უკეთესი სტრატეგია უნდა შეიმუშაოს იმისთვის, რომ შეიქმნას სამუშაო ადგილები, რადგან ხელისუფლებას ავიწყდება, რომ სახელმწიფოს მოვალეობა შექმნას სამუშაო ადგილები. ის ფსევდო გეკნება დარწმუნებული ვარ თქვენი გეგმა, თუ როგორ უნდა გაკეთდეს ეს და სწორედ ამას ეკეთებით. ეს მნიშვნელოვანი სფერო, რომელშიც ხელისუფლებამ უნდა შექმნას სამუშაო ადგილები, ეს არის აგრარული სექტორი, აგრეთვე არის ბიზნესი ზოგადად, არა მხოლოდ აგრარულ სექტორში, რომელიც უნდა გათავისუფლდეს. ჩვენ გვახსოვს, რომ ისეთი ძალიან კარგი, თუ ასე შეიძლება ითქვას, ბიზნეს კომპანია, როგორც არის building company, რომელმაც ააშენა გდანის მერვე საპყრობილე, რომლითაც ამაყობს ჩვენი ხელისუფლება, მას შექმნილი ჰქონდა 5000 სამუშაო ადგილი, დამეთანხმებით ეს ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი ციფრია. ხელისუფლებამ ეს კომპანია გააკოტრა მიზან მიმართულად და ჩვენ ქვეყანა მთლიანად დავკარგეთ 5000 სამუშაო ადგილი. ამიტომ ბიზნესი უნდა გათავისუფლდეს, რათა ბიზნესმენებმა თავისუფლად ისუნთ ქონდა შექმნას სამუშაო ადგილები, ხოლო სოფლის მეურნეობა გახრლავთ ის საბადო, სადაც ხელისუფლებას ძალიან თავისუფლად, თუ კი სწორ პოლიტიკას გაატარებს, შექმნას სამუშაო ადგილები. სამუშაო ადგილების შემდეგ NDI-ის კვლევებში ლიდერობს ფასების ზრდა, ის რაც მოსახლეობას ყველაზე მეტად აწუხებს. გაქვთ არა თქვენ კონკრეტული გეგმა აი ამ პრობლემის გადასაჭრელად? პირველ რიგში საჭიროა სწორი საგადასახადო მონეტარული და ფისკალური პოლიტიკა იმისთვის, რომ ინფლაცია მოითოკოს. ეს არ არის ადვილი, მაგრამ ეს შესაძლებელია. ჩვენ ხშირად გვესმის, რომ საერთაშორისო კრიზისმა ამაზე გავლენა მოახდინა, საერთაშორისო კრიზისმა, მაგრამ ეს კი არ არის მთავარი. მთავარი ის არის საერთაშორისო კრიზისის უარყოფით შედეგებს, როგორ თოკავს მოცემული ხელისუფალი. საჭიროა ამ ხრივ უფრო მკაცრი პოლიტიკა და დამატებითი მონეტარული მასების შემოტანა ბიუჯეტში არ უწყობს ხელს ინფლაციის შემოჭვას. ჩვენ ვიცით, რომ 13%-ია დაახლოებით ზოგადად ინფლაცია, რაც ძალიან დიდი ციფრია, მაგრამ გაცილებით უფრო კატასტროფულია ეს ციფრი, რომელიც სამომხმარებლო კალათას ეხება, ეს არის დაახლოებით 80%-იანი ზრდა. და სამომხმარებლო კალათაში იცით, რომ შედის ჩვენი მოსახლეობისათვის მართლაც საციცოცხლო პროდუქტები, გინდათ პური აიღეთ თუ ეს ყვადაღებული ციციბურა, რომელიც რამდენჯერმე გაძვირდა, და ის კარტოფილი თუ შაქარი, რომელიც არის ჩვენი იმ უმწეო მოსახლეობის ძირითადი საკვები, სწორი მონეტარული და ფისკალური პოლიტიკით. დღეს, როდესაც 4 თვის წინ მიიღო ხელისუფალმა, ასე ვთქვათ, მათი გაგებით კარგი ბიუჯეტი და ჩვენი გაგებით უპასუხისმგებლო შედგენილი ბიუჯეტი, მას 4 თვის შემდეგ უწევს ეს ბიუჯეტი შეასწოროს. ეს ბადებს, რა თქმა უნდა, შეკითხვას. ეს კლევებში, ქალბატონო თეა, ნათქვამია, რომ პოლიტიკოსები საკმარისად არ განიხილავენ მოსახლეობისათვის აქტუალურ საკითხებსო. რამდენად ასახავს თქვენი პარტიული ხედვა
აი იმ საკითხებს, რაც მოსახლეობას აწუხებს. ჩვენი პოლიტიკური პარტია იმ რესურსების ფარგლებში, რაც მას აქვს, ამაში გულისხმობ გაშუქების რესურსებსაც და ხარისხსაც და სიხშირეს, აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ის პრიორიტეტები, რაც აღმოჩნდა ენდიაის დასკვნით, რომ არის მნიშვნელოვანი და ჩვენი პრიორიტეტებიც იყო ამ კვლევების შედეგებამდე, ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ ხედვას ვთავაზობთ. მაგალითად, სოფლის მეურნეობაში ჩვენი ლიდერი და მისი თანამებრძოლები ირაკლი ალასანია დადიან რეგიონ და აცნობენ ჩვენს ხედვას სოფლის მეურნეობის განვითარების საქართველოში გლეხებს და აგრეთვე პოტენციურ ფერმერებს. მაგრამ თუ ჩვენ შეგვეძლება მომავალში, თუნდაც თქვენი იმ არხის მეშვეობით, რომელიც საზოგადოებას ეკუთვნის, უფრო ადვილად მივიტანოთ, თუ ამაში ხელს შეგვიწყობთ და მე ვიცი რომ ამ ხრივ ნაბიჯების გადადგმა იგეგმება, უკეთესად მივიტანოთ. თქვენი პარტიის წევრები ძალიან ხშირად არიან პირადად ჩემი სტუმრების სხვა წევრები. მე მეოთხე ხვარ ერთი წლის მანძილზე, ეს კვარტალში ერთხელ გამოდის და თქვენი დამსახურებაა ამ პარტიის წევრები ვიგულისხმე, ხოლმე თქვენ ჩვენი ლიდერი ირაკლი ალასანია, ის არის შედარებით ხშირად, მაგრამ ეს საკმარისი არ არის. თუ უფრო მეტად გაიხსნებიან ნაციონალური არხები, მაგრამ თავარი მეც მაინც ჩვენი მარხზე ამყარებთ, რომელიც საზოგადოებას გვეკუთვნის მთლიანად, მეც თქვენს და ყველას, მაშინ რა თქმა უნდა ჩვენ უკეთესად მივიტანთ მოსახლეობამდე ჩვენს ხედვებს და რა თქმა უნდა მომავალი მაჩვენებლებიც რეიტინგებში უკეთესი გვექნება და მე ვეთანხმები ამაში ირაკლი ალასანია იყო ჩვენი სტუმარი. ბატონო, ახლა დავასრულებ, ვეთანხმები იმაში, რომ მათი რეიტინგები, ის მაჩვენებელი, რაც მათ აჩვენეს და ჩვენთვის როგორც ოპოზიციისთვის არ შეიძლება სასიხარულო არ იყოს, ბევრად არის განპირობებული იმით, რომ მათ აქვთ საპარლამენტო ტრიბუნა, რაც შესანიშნავად გამოიყენეს პრეზიდენტთან დებატების დროს. ჩვენ მხოლოდ ერთი დეპუტატი ყავს სამწუხაროდ პარლამენტში და ამას დავამატებ იმ არხების გახსნას, რაც აუცილებელია, რადგან იგივე NDI-ის კვლევებით თქვენი არხი მესამე ადგილზეა საჯარო ინფორმაცია და მნიშვნელოვანი არხია, ამაში არ შემაგამათებით. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო თეა, აუცილებლად შეგეგამათ.